ძუძუმწოვრებში წოვრებში ყნოს უჩეგზნებებს იწვევს საერთო თვანეგზით გავრცელებადი სუნის მატარებელი მოლეკულების ურთიერთქმედება ყნოსვის ნეირონების ზედაპირზე არსებულ ცილა რეცეპტორებთან. ლიგანდის რეცეპტორთან დაკავშირება იწვევს მოქმედების პოტენციალის აღძვრას და იმპულსის თავის ტვინისათვის გადაცემას. ძუძუმწოვრების გენომში ხვდებით 1000-მდე განსხვავებული უნიკალური ყნოსვის ცილა რეცეპტორის მაკოდირებელ გენს. და აქვე გახლავთ ორი შეკითხვა, დავიწყოთ A შეკითხვით. აღწერეთ სიგნალის სინაფსური გადაცემა საყნოსავი ნეირონიდან შუალედურ ნეირონზე, რომელსაც სიგნალი თავის ტვინში მიაქვს. კარგით, ამისათვის მოდი ჩვენ დავხატოთ პირობითად სენსორული ნეირონი, ეს იყოს მისი დენდრიტები, ეს იყოს მისი სომა, ანუ სხეული, დავხატოთ ბირთვი, დავხატოთ მისი აქსონი. აქსონს ახლა დავუხატოთ მიელინის შალითები, ესე პატარა ერთმანეთისგან გამოყოფილი მუფთების სახით. მათ შორის აქ არის რანუეს შევიწროებები, ალბათ გახსოვთ, რაც უზრუნველყოფს იმპულსის სალტატორულ გავრცელებას. თუ კარგად არ გახსოვთ რეალურად ნეირონის აგებულება და ფუნქციები, შეგიძლიათ ნახოთ ხანის აკადემიაზე არის ვიდეო, სადაც არის კარგად აღწერილი როგორც ნეირონების აგებულება და ფუნქციები, აგრეთვე სინაფსური გადაცემა. რეალურად თუ რაღაც გარკვეული წარმოდგენა გაქვთ ამ ვიდეოში, კარგი გამეორებაც გამოგვივა. კარგი, ბევრ აღარ ვისაუბროთ, ახლა აქეთ დავხატოთ. მოდი ეს მივუსიოთ, რომ ეს არის საყნოსავი სენსორული ნეირონი, ან ყნოსვის სენსორული ნეირონი. მისი აქსონი დაუკავშირეთ ახლა შუალედური, შუამდებარე ნეირონის ერთ-ერთ დენდრიტს. ახაც დავხატოთ სომა, დავხატოთ ბირთვი, აქსონი. შევფუთოთ აქსონი მიელინის შალითაში. აქ იქნება პირობითად ტვინი. პირობითად წარმოგიდგენთ, რომ ტვინი ახლა წარმატებული ნახატი არ გამოვიდა. მოდი ახლა ჩვენ ამოვიხატოთ უშუალოდ სინაფსი, ვინაიდან ჩვენ სინაფსური გადაცემა გვაინტერესებს. აქ იქნება სენსორული ნეირონის აქსონის დაბოლოება, ანუ პრესინაფსური membrana რეალურად. აქ ქვემოთ კი დავხატოთ პოსტსინაფსური membrana შუალედური ნეირონის დენდრიტისა. როგორც გახსოვთ, ეს არის სინაფსი, გავიხსენოთ ბარემ სინაფსის აგებულება, ის შედგება პრესინაფსური membranისაგან, სინაფსური ნაპრალისა და პოსტსინაფსური membranისაგან. რა მოხდება, როდესაც იმპულსი მოვა პრესინაფსურ membranამდე? ჩვენ ვიცით, რომ აქსონის ბოლოში, მის დაბოლოებაში, მოთავსებულია ნეიროტრანსმიტერები, ცავსე ვეზიკულები და ამ membranაზე, ან პოსტპრესინაფსურ membranულ აქსონის დაბოლოებასთან მოსული მოქმედების პოტენციალი გამოიწვევს ამ ვეზიკულების შერწყმას პრესინაფსურ membranასთან და ნეირომედიატორების, ასე ნეიროტრანსმიტერების გამოთავისუფლებას სინაფსურ ნაპრალში. აქვე გავიხსენოთ, რომ პოსტსინაფსურ membranაზე მოთავსებულია სპეციფიკური რეცეპტორები, ცილა რეცეპტორები და ამ ცილა რეცეპტორებს დაუკავშირდება ლიგანდის სახით ნეირომედიატორები, ნეიროტრანსმიტერები, რაც გამოიწვევს პოსტსინაფსური membranის აღზნებას, წარმოიქმნება ეგ მოქმედების პოტენციალი, რომელიც უკვე გავრცელდება იმპულსის სახით შუალედურ ნეირონის აქსონზე, ნუ ჯერ რა თქმა უნდა მივა სომაში, სომიდან აქსონში და საბოლოო ჯამში მივა იმპულსი თავის ტვინში. მოდი აქ პარემ ხა სიტყვი არ დავწეროთ ამ შეკითხვაზე პასუხი. ესე იგი, შუალედური ნეირონის გააქტიურებას, ან უფრო სწორედ იმას ვქვათ აღზნებას, იწვევს სენსორული ნეირონიდან, ნეირონის აქსონის დაბოლოებიდან გამოთავისუფლებული ნეირომედიატორები, რომლებიც უკავშირდებიან შუალედური ნეირონის დენდრიტის, შეიძლება შეგვიძლია მოიცოთ პოსტსინაფსურ membranაზე არსებულ ცილა რეცეპტორებს და იწოვენ მოქმედების პოტენციალის გენერირებას. ნუ საბოლოო ჯამში ეს სიგნალი უკვე გავრცელდება თავის ტვინისაკენ. მოდი გადავედით ახლა B ვარიანტზე, B შეკითხვაზე. ახსენით, როგორ ახერხებს რეცეპტორთა შეზღუდული რაოდენობა ათასობით განსხვავებული სუნის აღქმას. გამოიყენეთ რეცეპტორთა რაოდენობასთან დაკავშირებული ინფორმაცია, რომელიც ზემოთ გვაქვს მოცემული თქვენი პასუხის გასამყარებლად. როგორც ვიცით, არის 1000-მდე, ანუ შეზღუდული რაოდენობით ცილა რეცეპტორები, რომელიც განთავსებულია საყნოსავ ნეირონში, ეს დაახლოებით აი აქ მის დენდრიტებზე გვაქვს სწორედ ეს რეცეპტორები და არსებობს 1000-ზე გაცილებით მეტი, 1000-ობით და 10000-ობით მოლეკულა, რომელიც არის სუნის მატარებელი. და აღჭდება შეკითხვა, როგორ ახერხებს ტვინი რამოდენიმე ასე ბევრი განსხვავებული სუნის აღქმას. ერთ-ერთი ვარიანტი პასუხისა შეიძლება გახლოთ ის ფაქტი, რომ ერთი მოლეკულა მაინცდამაინც ერთი, უბრალოდ თითო რეცეპტორი ყოველთვის თითო მოლეკულას არ შეესაბამება. ანუ არ არის ერთიერთთან შესაბამისობა რეცეპტორების რაოდენობასთან და მოლეკულების რაოდენობასთან.
ანუ უფრო კარგად რო ვთქვათ, ერთი რეცეპტორი შეიძლება იკავშირებდეს ერთზე მეტ სუნის მატარებელ მოლეკულას. და მეორე საკმაოდ ლოგიკური ვარიანტი შეიძლება იყოს, რომ სხვადასხვა კომბინაციები, ასე ვთქვათ, მოლეკულათა სხვადასხვა კომბინაციები აღაგზნებს რეცეპტორთა სხვადასხვა კომბინაციებს, რაც თავის ტვინის მიერ განსხვავებულ სუნებად აღიქმება. და ბეშეკითხვაში გვთხოვდნენ, რომ რეცეპტორთა რაოდენობა გამოგვეყინებინა ამ არგუმენტის დასამტკიცებლად და პრინციპში ეს ამ პასუხის გაცემის დასაწყისშივე ვახსენეთ იმის გამო, რომ ათასობით, ანუ ძალიან დიდი რაოდენობით განსხვავებული სუნის მქონე მოლეკულა არსებობს და ჩვენ ყველას აღვიქვავთ შეზღუდული რაოდენობის რეცეპტორებით. ფაქტია, რომ ერთ რეცეპტორს ერთზე მეტი სუნის მატარებელი მოლეკულა უნდა უკავშირდებოდეს და ისიც ლოგიკურია, რომ ყველა განსხვავებული სუნი, რომ შეიგზნოს ცხვირმა, მოლეკულათა განსხვავებულ კომბინაციებმა უნდა აღაგზნონ რეცეპტორთა განსხვავებული კომბინაციები და თავის ტვინის მიერ ეს უნდა აღიქმეოდეს განსხვავებულად. ანუ თავის ტვინში უნდა ხდებოდეს ამ კომბინაციების ინტერპრეტაცია, როგორც განსხვავებული სუნებისა.